დღეიდან საქართველოში გენდერული თანასწორობის ქსელი საჭარის წარმომადგენლობა ახალი პროექტის განხორციელებას იწყებს. Სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სფეროში მომუშავე ქალები დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ერთი თვის განმავლობაში შეიკრიბებიან და რეგიონში მოღვაწე ქალბატონების წარმოჩენის მიზნით მონაცემთა ბაზას შექმნიან. Როგორც ორგანიზაციის საჭარის კოორდინატორი ამბობს, მოპოვებულ ინფორმაციებზე დაყრდნობით სამომავლოდ გამოიცემა წიგნის სახელწოდებით გზა წარსულიდან მომავლისკენ. პროექტის ფარგლებში შეხვედრები აჭარის 5-ვე მუნიციპალიტეტში გაიმართება. გაიღვიძეს ქალებმა ჩვენ ქალბატონებო ამას თავისი ჩვენი მიზანია პირველ რიგში შევქმნათ მონაცემთა ბაზა, რომელსაც გავაცნობთ საზოგადოებას. მონაცემთა ბაზაში შევა ქალბატონების ბიოგრაფიული მონაცემები, პორტრეტები, ჩანახატები და აუცილებელია იმ მოქალაქეთა ჩაბმა ამ მუშაობაში, იმ მოხალისეთა ჩაბმა, რომლებიც მოგვეხმარებიან ამ ერთიანი ბაზის შექმნაში და მონაცემთა ბაზის გამტკიცებაში. გადავწყვიტეთ, რომ წარმოვაჩინოთ წარსულში საზოგადო მოღვაწე ქალბატონები, რომლებმაც თავიანთი სიტყვა შეიტანეს ქვეყნის რეგიონის განსაკუთრებით განვითარების საქმეში. თავიანთი წვლილი შეიტანეს ამ რეგიონის კეთილდღეობისათვის და ასეთ ქალბატონებს საზოგადოება უნდა იცოდეს და ჩვენ დავარქვით ამას გზა წარსულიდან მომავლისაკენ.